Soso. Oh. Ženara. Moklet, popularobats amas khvia. Me vadevneb shens mogzaurobas twals. Okay. Saotsar adgilebshi dadihar. Buneba tskhovelebisa. Modi shen moqevi. Egzotika, ai პირველი ნაბიჯები საიდან დაიწყე? თავიდან ჯერ მოგზაურობა დაიწყე. აა, ჯერ მოგზაურობა. ანუ მოგზაურობა იყო ჩემი მთავარი მოტივირებელი ძალა და მოგზაურობდი რამდენიმე წელი, ჩემთვის არაფერს არ ვიღებდი, არაფერს არ ვდებდი და ერთხელ მახსოვს ფილიპინებზე ვიყავი და იქიდან რაღაცა ფოტოები და რაღაცა მცირე ინფორმაცია დავდე რომელიღაც Facebook-ზე ჯგუფში, მოგზაურთა კლუბში თუ სადღაც. და რაღაცა ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვარა ამ ჩემს ფოტოებს და აი მანდედან გამიჩნდა იდეა რომ მოდი გავაკეთებ ჩემს page-ს და პარალელურად მოგზაურობის პარალელურად ადამიანებს გაუზიარებ ჩემს გამოცდილებას და მე უკვე რამდენიმე წელში გადავერთე Instagram-ზე. შემოსავლის წყარო არის შენთვის? აა, შემოსავლის წყარო რაღაცა კუთხით არის. თავიდან 1-2-3 წელი საერთოდ არ იყო შემოსავლის წყარო. ნუ შრომა უნდა ეხლა, აბა. და პირადი სახსრებით მიწადა ყოველთვის მოგზაურობა, თუმცა მოგზაურობის საერთოდ არ მენანება თანხები და ამ ბოლო პერიოდში უკვე გახდა შემოსავლის წყარო და მყავს სპონსორი კომპანია, რომელიც ჩემს მოგზაურობებს ასპონსორებს და უფასოდ მოგზაურობას აკეთებს. როდის დაუმუღამე? აი რა რა იყო ის პირველი ფული რო აიღე თუ უფრო მოგემატა ეს თაყვანის მცემლები? სხვადასხვა აი ფულზე რაღაცა დიდად გართულება არ მაქვს სიმართლე გითხრათ. უფრო აი ადამიანების პოზიტიური გამოხმაურება, ეს ყოველდღიური მესიჯები, მოგზაურობისას განსაკუთრებით უამრავ მესიჯს ვიღებ და ყველა არის ძალიან დადებითი და ძალიან პოზიტიური და აი ეს ენერგია ადამიანების ჩემს მიმართ, აი ეს არის ძირითადად მამოტივირებელი ძალა, რომ მე ვაკეთო ეს საქმე და ადამიანებს გაუზიარო სხვადასხვა ქვეყნებიდან ეს თავგადასავლები. აი მაგალითად დაგირეკა კომპანიამ, რომლის პროდუქციაც არ იცი, არ გაგიგია და მიდიხარ და აკეთებ. ანუ არ ხდება ეგრე, სიმართლე, თუ არ ვიცი რა პროდუქცია, რა მომსახურება და მე არ მომწონს ან ჩემს კონტენტში არ ჯდება, უარს ვეუბნები ძირთა შემთხვევაში. უი, მოდი, მოყვეთ. შეყვარებული ყავს, ცოლი ყავს, ოჯახი, რას აპირებ და ასე შემდეგ. მყავს ოჯახი, მყავს 6 წლის ბიჭი. მართლა? რამდენი წლის ხარ? მე ვარ 31-ის. 31. ნუ აი პატარა ბიჭია. აი არ საერთოდ არ. არ არ გეტყობა ასაკი.